რა ტელეფონი დედაჩემი მწერდა დამწვიადი უცებ ხოლმე და ყველაფერი მოწე გლაზოკი არა გასახები არა ჩოჩქოლი ატყდა უცებ 3-4 ბიჭი იყო რაღაცა და უცებ ინსტინქტურად მოვტრიალდი და გამიხედო ახლა გარეთ სავე დადიოდნენ არ უნდა ვიცოდე ამ ხელა ისა რა ქვია კალიდორი საჭირო სად ისა დერეფანში საყვედური გამოდი ბიჭო აქეთ. არა დებს აგერ კაცო ფეხის ისა რა ქვია დასწრა მივიდე. ეს ფეხის ისა. ჭუჭრუ ტანებია საჭირო კანებებზე. ხო უნდა აქედან ჩანდეს და იქედან ახლა თან პირდაპირ ყველა ოთახი რასეა შახმატისებურად დალაგებული, ჭადრაკისებურად. კაცი წვადა ზაგია.